ძალიან ლამაზი ზამთარი მაქვს. აი ასეთი თოვლი მიყვარს, რომელიც ხეებზე და ბუჩქებზე ჩერდება. დღეს გარბუქიც დაემატა. ზამთრის ეს პეიზაჟები და ეს თოვლი მახსენებს ერთ ჩემს ბავშვობისდროინდელ ზღაპარს, რომელშიც მოთხრობილი იყო სამი გოჭუნიას ისტორია. ეხლა თქვენ ლუსის ხედავთ, რომელიც ძალიან სკეპტიკურად ამოწმებს თოვლს. მოკლედ იმ ზღაპარში ეს გოჭები, რომელთა სახელიც იყო, როგორც მახსოვს, ნიფნიფა, ნაფნაფა და ნუფნუფა, ერთ მშვენიერ დილას გაიღვიძებენ და დახვდებათ ასეთი ზღაპრული სამყარო, ოღონდ თოვლის მაგივრად ფაფაა, რომელსაც ისინი გემრიელად მიირთმევენ. ვისაც გახსოვთ ეს ზღაპარი, დამიწერეთ. მე კი გისურვებთ ლამაზ ზამთრის პეიზაჟებს.